მოლი კახეთში და მედია ორგანიზაცია კახეთის ხმისერთობილი ვიდეოს ფარგლებში გადაცემათა ციკლი გოჭების მარათონი გრძელდება. როგორც უნდა გადაცემიდან შეიტყვეთ, ჩვენ გიყვებით ორი გოჭის ამბავს, რომლებიც ტრადიციული და ახალი ტექნოლოგიებით ორ სხვადასხვა ფერმაში იზრდებიან. მეორე გადაცემაში ვისაუბრებთ გოჭებისათვის საკვების შერჩევაზე, ასევე ფერმერები თავად მოგუყვებიან თუ რამდენად ძნელი იყო ღორებისათვის საკვები რაციონისა და სადგომის შერჩევა ამ ორი კვირის მანძილზე. ერთად ნახოთ ჩვენი მეორე გადაცემა. Orive ოჯახურ ფერმაში გოჭების მოვლას დილით სადგომის დასუფთავებით იწყებენ. Ფერმერი ქალი ნათელა მამუჩარაშვილი გოჭების მოვლის საკითხებზე საუბრობს და გვიმხელს თუ როგორია მისი გეგმები ღორების გაზრდასთან დაკავშირებით. ის აგრეთვე დაწვრილებით გვიამბობს პირველი შთაბეჭდილებების შესახებ, რაც ორი კვირის განმავლობაში დაუგროვდა. გამოვდივარ გოჭებთან სადგომს ვასუფთავე პირველ რიგში. მივხედავ მე იმას საკვებურს, წყლის ჭურჭელს გავუსუფთავებ, გამოვრეცხავ, დაუდგავ ახალ წყალს და საკვებით დავაპურებ. ჯერჯერობით კვებავთ სტარტით, ეგრეთ წოდებული მზასაკვებით სტარტით. სანამ 25 კილომდე ეძლევათ, როგორც ვიცი, ეს საკვები. დღის განმავლობაში რამდენჯერმე ვაგრილებთ სადგომს, ძალიან ცხელა მოგეხსენებათ. რა ვიცი, ერთ სიტყვით, ყურადღებას არ ვაკლებთ, ჭირდება ძალიან ბევრი ყურადღება. მამუჩარაშვილი ამბობს, რომ ორი კვირის მანძილზე პრემიქსის დახმარებით ცხოველებმა წონაში საგრძნობლად მოიმატეს. 8 კვირის გოჭს დღე-ღამეში 650 გრამ ვიტამინიზირებულ საკვებს პრემიქს საჭმევს. ახლა ჩემი გოჭები არიან 8 კვირისები. ამა დღიური ნორმა უნდა მიეცე 933 გრამი და ვაძლევთ კიდეც ესე. წონით უნდა იყვნენ 20 კილო და 800 პროექტის ანგარიშით, მაგრამ ვატყობთ, რომ უფრო მეტები არიან. ამ ყვებამ გაამართლა სიხარულე და ძალიან კარგი მატება აქვთ, ერთ სიტყვით. ძალიან კარგი მატება აქვთ. ღორები კომპანია ინვეტის ექიმი ვეტერინარის მოთვალყურეობის ქვეშ იზრდებიან. მარათონში ჩაბმული ოჯახების წევრები გოჭებს მის მიერ სპეციალურად შედგენილი კვების გრაფიკის მიხედვით კვებავენ. დღეს ჩვენი გოჭები უკვე არიან ორი თვის ასაკის, უწევდათ ანტიპარაზიტულ დაავადებაზე დამუშავება. სხვათა შორის ძალიან დიდი მატება გვაქვს. ჩვენ ამ საკვებმა მოგცა იმის შედეგი, რომ გოჭები უკვე არიან წინ წამოსულები და არიან მატებაში. ამჟამად ვიყენებთ საკვებს სტარტს. თითოეულ სულს დღე-ღამეში ეძლევათ 650 გრამი. საკვებს უზრუნველყოფს კომპანია ინვეტი. ზვიად ჩოლოყაშვილი გოჭებს ტრადიციული, ანუ მამაპაპური მეთოდის გამოყენებით ზრდის. ფერმერი ცხოველებს დღეში სამჯერ აჭმევს და დარწმუნებულია, რომ ორივე მათგანი ცხორცი პრემიქსით გაზრდილი გოჭების ხორცზე გემური თვისებებით გაცილებით უკეთესი იქნება. უსუფთავებთ გოჭებს საღორეს, სადგომს და შემდეგ ვიწყება, ესე იგი, კვება. ვაჭმევთ, ესე იგი, ერთ დაყრაზე უყური 1 კილოგრამამდე სიმინდის ფქვილს. შემდეგ შუა დღისით, შუალეთში, ესე იგი, ეზოში მაქვს აქვე ნატურალური, ესე იგი, შეუწამლავი იონჯა, ხალი, ნატურალური საკვები. იმას უყრი საღამოთი ისევ ვაჭმეთ, ესე იგი, სადღაც 7 საათზე ისევ სიმინდის ფქვილს ისევ. ფერმერის მტკიცებით გემური თვისებების გარდა ტრადიციული მეთოდით გოჭების გაზრდა ეკონომიკურადაც მომგებიანია. ერთი კვირაზე მეტია უკვე, რაც ეს გოჭები არიან ჩემთან. უკვე საგზნობლად მოიმატეს, კვებითაც კარგად ჭამენ. სადღაც იყვნენ 12 კილოები, 13 კილოები, ახლა უკვე 20 კილოზე კილომდე ის შეიძლება ცოტა მეტიც იყვნენ უკვე. და ის მეფიქროფ, რომ ეს სიმინდი და ეს ნატურალური ბალახი და ეს უფრო კარგად მოქმედებს თვითონ გოჭებზე. ნაკლები დანახარჯიც მიდის პრემიქსთან შედარებით და გემოვნებითაც ხორცი უფრო გემრიელია. ექიმი ვეტერინარი სოსო გურგენიძე, რომელიც ორივე ოჯახს ცხოველების გამოზრდის პროცესს აგვირდება და შესაბამის დახმარებას უწევს, ამბობს, რომ ბოლო ორი კვირის მანძილზე ორივე ოჯახურ მეურნეობაში ჩართულმა გოჭებმა წონაში მოიმატეს, რაც კარგ შედეგებზე მიუთითებს. კვებავთ, ანუ ნორმირებული კვებით. ეს ნორმირებული კვება ჩვენ შედეგს მოგცემს, შემდეგ 5 თვის შემდეგ დავიანგარიშოთ თვითონ საკვებ დანახარჯები, რა დანახარჯი გვექნება. გადაცემა გოჭების მარათონი გრძელდება. მომავალ გადაცემაში ვისაუბრებთ ღორების გაზრდის რისკების შესახებ, როგორ უნდა მოუაროს ფერმერმა გოჭებს, რათა მომავალში მათი ხორცი ეკოლოგიურად სუფთა იყოს.